Actually, India, on the Education Fair Georgia, organized by the Embassy of Georgia in India, where Tbilisi State Medical University, the leading, oldest, the biggest higher medical education center, are represented all the study programs we have, which is quite well known and popular to the Indian population and Indian students. But we complete all the updated and innovative methods we have, teaching methods. I guess the education fair was really very successful. A lot of students, parents, and agencies attended the event, and we believe that it served for deepening the collaboration and the fruitful cooperation Georgia and India have. საკმაოდ საინტერესოდ ჩატარდა და პრეზენტაციები. ჩემთვისაც ძალიან ბევრი რაღაც ახალი აღმოვაჩინე და ყველაზე მთავარი ის არის, რომ მართლაც საქართველოში განათლების სექტორი, უნივერსიტეტების დონე არის საკმაოდ მაღალი, ყველანაირ სტანდარტის დონეს და ამიტომაც არის, რომ ჩვენ პოსტგრადები გამოდის საქართველოში. ვისწავლოს მთავარი მიზანი, რაც ჰქონდა შესრულდა, ეს იყო საქართველო, როგორც ერთ-ერთი მთავარი მიმართულება განათლების სექტორში. ინდოელ სტუდენტებს და მათ მშობლებს, სხვადასხვა ადამიანებს, ინდოელ მოქალაქეებს მიეწერათ ყველა სახის ინფორმაცია, რაც მას და კიდევ რაც მთავარია, ეს არის მხოლოდ ასე ვთქვათ ქართული უნივერსიტეტი, ეს არის ასე ვთქვათ ქართული გამოფენა მხოლოდ საქართველოს, და ეს არ არის მონაწილეობას ვთქვათ რაიმე საერთაშორისო კომპანიებს, სადაც ყველა ქვეყნებია რომ მოსდებიან. თავიდან როდესაც ჩვენ ამ საკითხზე მუშაობდით, გადაწყვეტილება იქნა მიღებული, რომ ჩაგვეტარებინა ასე ვთქვათ საპილოტო პროექტი, გაუკეთებინა მხოლოდ დენში, ინდოეთის დედაქალაქში, შემდეგ უკვე ეს გამოგზელებინა სხვადასხვა ქალაქებში. Я пикро по момолоц ещё на сегавакетев чаватаре делиш чаватаре виноцоно сукалакевши та мимцевта виноц мокалакевс შესაძლებლობას გაეცნონ საქართველოს და იმ შესაძლებლობებს სამშობლოში შეგვიძლია თქვენ მათ თავზე.